ისე გამოვიდა თითქოს, სადაც დაიბადა, იმავე ადგილზევე გარდაიცვალა. ჩემი საყვარელი ძამიკო დაიბადა სიღნაღის რაიონის სოფელ ანაგაში, ბებიას ოჯახში, 1928 წლის 20 ივნისს. მამამ ჰამლეტი დაათქვა, იმიტომ რომ შექსპირზე იყო შეყვარებული. ზაფხული არ შეიძლებოდა, რომ თუ ზვაზე თუ წაგვიყვანდა დედა, თორედ დანარჩენი სულ აკვატარებდით საერთოდ დროს. ამლეთ გონაშვილი უნივერსიტეტში სწავლის პერიოდში გავიცანი მე. არასოდეს დამავიწყდება. ამლეთი უნივერსიტეტის პირველი კორპუსის გაჩერებასთან იდგა და ნიკო კეცხოველის დროინდელ დარგულ ხეებს შეხურებდა. მივესალმე, გავესაუბრეთ ერთმანეთს და წარმოიდგინეთ ჩვენი დაახლოებით 15-20-იანი საუბარი და დაძმაკაცება ერთი იყო. ჰამლეტი პირველად მოისმინეს სახელმწიფო ანსამბლის კონცერტზე. იქ იმღერა დაიგვიანეს და ძალიან მომეწონა. ერთი საინტერესო ფაქტი იყო, რომ ასეთი კარგი ხმის პატრონი ცოტას მღეროდა ამ ანსამბლში. გავიდა დრო, შეიქმნა ანსამბლი რუსთავი, ეს არის 1968 წელი და გადმოვიდა რუსთავში. ჩვენ ერთად გავატარეთ ანსამბლში 17 წელი. დაძინების დროს დედა უმღეროდა. ხან იავნანას და ხან რაღაცა თკბილ სიმღერას. და ესეც გაყუჩდებოდა, გაჩუმდებოდა და თვალებს დახუჭავდა. რო გაჩერდებოდა, ის თვალებს გაახედა და უყურებდა. თითქოს მემუბნებოდაო, რომ კიდე დედიკო, კიდე იმღერეო. ამულეთს შევხვდი დაბადების დღეზე. ლამარასთან მუშაობდა ჩვენი ნათესავის ახალგაზრდა გოგონა. ხო და ამისი დაბადების დღე იყო. ჰამლეტი ცოტა გვიან მოვიდა რა და ის ხო მაგდასე მიიწვიენ მოპირდაპირეზე. იქ არ დაჭდა, ჩემ წინ დაჭდა და ასე ვთქვათ, იმავე საღამოს ვერ რაღაცას მოწონების ძაბები თითქოს გაიბა. ასე იყო და ისე იყო. მეტყობა მასაც ეს ადგილი მოამბავი მოეწონა. შუქი ჩაქრა. ლამპები შემოიტანენ და ჰამლეტმა მომიჩრდილა, შუშას ჩამოაცვა, სალფეთკის ქაღალდი რომ არ შეგაწუხოთო შუქმაო. შემდგომ ჩქარა წავედი დასასვენებლად ქოუბლეთში და იქ მოვისმინე ჰამლეტის დაიგვიანე და ისეთი რაღაცნაირი განცდა და მე უფრო რომ ვეღარ დავეტიე ოთახში და გავარდი ზღვის ნაპირზე, რო ჩამოვედი თბილისში, უფრო ასე ვთქვათ, თბილის შეხვედრა ვქონდა. ახლა დადგა პერიოდი, რომ ესე იგი დაუსვეს ერთმანეთს ეს საკითხი ჩემ ბატონო და მეუბნება რომ ესე რა ქადამწყვიტო ხვალ ვიქორწილოთო. მაგრამ მე ტრადიციების მოყვარული კაცი ვარო და ახლა შენი მშობლები ლანჩხუთში არიან და აქო ვისა შეიძლება მივიდეთო. იქვე ჩემთან ახლოს ძალიან ფიცა ცხოვრობდა мама ჩემისმა და ფიცა ჩემს ოჯახში მივიდეთ მეთქინ უთხარი და ისე გაერთო ჰამლეტი ამ ლაპარაკში და ფიცა ჩემში რომ გახთა 12 პირველი სახვარი და არაფერს არ ამბობს რომ რისთვის არის ჰამლეტი მოსული და ბოლოს და ბოლოს იძულებული გახდა რა რომ ეთქვა ლამარას რომ ესე ხო ჩვენ რატომ მოვედითო იციო მე ისო ვიზა ჩემო ჰამლეტიც რატომ დაორო ჩემი ხელიო
გთხოვოთო თქვენო. Зачем я шехеда хамлетза? Диах, диах. Мнацубград. Меро шегайгаца, дадреалдет мне пурмарилиц гайшела, ყველაფერი და ასეთნერად გადაწყდა. მეორე დღეს გავდივართ ახლა. ხელის მოსაწერად ჰამლეტი ჩემი მული მე ის დეიდაშვილი მისი მეჯვარეც ესა და უკან ჩვენა ვარ წინ ისინი მიდიან ლამარა შენ სექტემბრისათვის ხომ არ გადაგვეტო ხელის მოწერა ისე შედი გავსულებ რაღაც რად გავშტევდი ან დღეს ან არც არასოდეს გესმის მოთხარი თუ გადავდებს მეთქი მაშინ კარგად იყავი მეთქი და მოუნდა მივდივარ და მივდივარ მე სხვა ხსაც უკვე ჰამლეტი გამომკეთა მას მოიხედა რა ხდება ხო და რას ვიზა ჩავსვით მე ჰამლეტი და წავიდე და მოაწერეს ხელი ახლა წინასად მოლაპარაკებული არ ყოფილვართ რომ გვარს მე გამოვიცლიდი თუ არ გამოვიცლიდი და რომ შემეკითხენ და რა მე ჩემს გვარზე რჩები მეთქინ და ისე ეწყინა იმ წუთას ესე აცია წარმები და მე მგონი დავაშავე ერთხელ ჩვენ მივდიოდით რუსთავის ანსამბლი უფრო სწორად ფოლადაურში და მე მომიწია ჰამლეტ გონაშვილის მანქანით ჟიგული ქონდა მანქანა გაგიფუჭდა უნდა გენახათ როგორი რუდუნებით აწებოდა მანქანას გადმოვიდა უყურებს მთელი ქვეყანა მე რო დაინახეს ჰამლეტი იყო მოწვიდნე და საგვიმუშავეს მანქანა და ფოლადაურში ამ ავტობუსს მივეწიედით ჩვენც მივედით ძალიან ისეთი წვიმა იყო საოცარი და არ ჩატარებულა კონცერტი ერთი 15 წუთი ვიყავით იქ ვიდექით და დაუბრუნდით უკან მოდი მე თქვი ჰამლეტი გავიაროთ მე მოთხარი ჩემთან არ დამავიწყდება ერთი 7-8 ადამიანი ფარიაშვილის 15 ნომერში მივედით და უნდა გენახნათ აკვანთან ბავშვ როგორ უგალობეს რა იავნანა იმღერა ჰამლეტ გონაშვილმა რო გაგვიჭirdeboda ხოლმე ფქვილი იყო თუ ზეთი იყო თუ რაც იყო ყველი რაღაცა მოკლედ იქიდან დედა წამოვიდოდა თავის დედასთან აქ ბებიასთან ანაგაში და საგორამოდან კიდევ ჰამლეტი წამოვიდოდა ღამის მატარებელზე მოდიან დედა ჩემი ცხინვალიდან სტალინირიდან და ჰამლეტი კიდე საგორამოდან მოდის და მაღლა ისინი ბარგის დასაწყობი როა ვაგონში იმას იქ ეძინა ახალგაზრდები ბევრი იყვნენ ძალიან თორმე და ერთ-ერთი ჩონგური ქონია და ამ ჩონგურზე მღერიან და ერთობიან მშვენივრად ერთ ძალიან კარგად ხო და ამას გაღვიძებია და უსმინა თორმე და მე ჩამოზაღა მაღლიდან რომ ბავშვები ბიჭებო მათხოვეთო რა ცოტა ხანსო ეგ ჩონგურიო ხო და ამათაც რა თქმა უნდა სიამოვნებით გადასცეს ხო და მან დაიწყო მაშინ სიმღერა შესაფერის იმ პერიოდისათვის დედაც ვაგონში იზის მეორე კუპეში ხო და უთქვია რომ რა ბედნიერიაო დედა შენი შვილო რა კარგად ამღერიო და ჰამლეტის უცნია დედას ხმა და უი დედა შენც აკახარო ამან დალაპარაკი დაიწყო და დედა ჩემს დაბლიდან უთქო უი შვილო შენც აკახარო ხო და ასეთნაირად ჩამოვიდნენ ბებიასთან ორივენი ჰამლეტ გონაშვილმა თავიანთი ანსამბლი წნოვში კონცერტი ჩაატარა. ამ კონცერტზე ამოვიდა ახა. ამოვიდა მე, ჩემი შვილი, თვითონ მარგო წაგვიყვანა. აქ კიდენავე გენაცვალი კაი პურმარილი მზადდებოდა, კარგი. იქიდან რომ მოვჩით ეს კონცერტას უყველანი დავსხედით რაფში და წამოერით, მთელი ღამე გაიქონდათ გუგული. მთელი ღამე არავინ დაგვაძინა. ბუნება უყვარდა ჰამლეტს. არ შეიძლებოდა რომ სადმე რაღაცა წასულიყო და ასე ვთქვათ რაღაც არ მოეტანა სამახსოვრო. მახსოვს საბაობაზე იყო სამხრეთ საქართველოში.
და კარებზე ზარი და გავაღე და ჰამლეტი არ ჩანს, დიდი უზარმაზარი, ასე ვთქვათ, ხის მორი და მასზე დაწყობილი ფოთლები, ტოტები, რაღაცები და ეს ლამარა სამხრეთ საქართველოს ფორა. ჩამოიტანა 4 აი ამისთან და ტოტი ლეაბრისა. მითხრა ჯოლიკო, შენი იმედი მაქო, რომ ერთ-ერთი მაინცო იქნება რამენაირათო დაფესვიანდესო. კარგი, მეუთხარი ჰამლეტი. ერთმა მართლა გაიხადა. რო ჩამოვა, მე ვალხომი მოვეფერები, ასე მგონია ჰამლეტის ვეფერები მეთქი. ერთი ჩოვლება ქონდა, როდესაც მარი მოყავდა კარებს თავისი გასახებით აღებდა, მაგრამ ზარს მაძლევდა. ესე იგი, როცა ზარს მაძლევდა, მე ვიცოდი, რომ იგი მარტო არ მოდიოდა. ცხოველები უყვარდა ძალიან. რომ ბებოსობა ხორი ყოველთვის ჰყავდა სოფელში, რა თქმა უნდა, და გაგვაგებინებდა ხოლო მე ჩვენ, რომ ჩამოსულიყავ. ეს რო გაიგებდა, რომ ღორის დაკვლისთვის წამოვედით, დილით რო წავიდოდა, დაღამებამდე ისახში არ შემოვიდოდა. და ერთ-ერთ მეზობელს ქათამი უჭირავს ხელში და უთხრა, რომ ისო ჰამლეტო დამიკალიო რა ეს ქათამიო და რა ექნა ახლა, უკვე დიდი ბიჭი იყო, 21 წლის ბიჭი იყო და როგორ ეტყოდა, რომ არ მევიარდე და ხო და ათქა თუმე და დაკლა როგორც იდა ტანჩვით. ხო და ერთი კვირის მერე დედაჩემი რო ჩამოვიდა, უთხრა, დედა შენი ჭირიმეო, დედა სონიას უთხარიო, მაგას ხშირად უნდა ხოლმე ქათამიო და არასოდესო არ მითხრაო, რომ ქათამი დამიკალიო. სინამდვილეს გეუნები ამას. ხო და იმიტომ მთელი ეს ერთი კვირა მე სულ მელანდება ის ქათამი და მის ფარტხალიო. მახსოვს საბავშვო ბაღში წაიყვანა დიტო და წვიმა წამოეწიათ. და საღამოთი მე სამსახურიდან რომ გამოვედი, მოვიკითხე ბავშვი და ქალბატონო ლამარა, როგორი ყურადღები არია ჰამლეტი, დედები ვერ აკეთებენ იმას, რაც ის გააკეთა. ბავშვი მოიყვანაო, გააღო მისი კარა და გამოიღო ტანსაცმელი, გაამშრალა, გამოუცვალა და ესე დატოვა. ძალიან პატარა ვიყავი, 12 წლის გავხდი, როდესაც მამაჩემი გარდაიცვალა რა და მიუხედავად ამისა მაინც კარგად მახსოვს საქართველოს პირველად მამაჩემთან ერთად შემოვიარე რა. ხა ერთნაირად კარგად ზნობდა კაცი თავს კახეთში, გურიაში, სვანეთში, ხევსურეთში. ჰამლეტ ძალიან უყვარდა, საერთოდ დაგვიანება იწოდა. აგვიანებდა რეპეტიციაზე, აგვიანებდა ანახან კონცერტზეც, აგვიანებდა შეხვედრებზე, ოჯახშიც აგვიანებდა ხშირად და როგორც მეუღლე მითხრა, თურმე პაემაზეც აგვიანებდა. ვაჩქარებდი, ჩქარა, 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 ჩქარა და ანზორი რეკავდა იქედან რომ და ეს იცმევს და წამოსულია, მეუბნებოდით. გასტროლებზე ვართ რუსეთში და ერთი ქალაქიდან მეორეში გადავდივართ. ჰამლეტმა დაიგვიანა. ჩავსხედით ორ ვერტფრენში, ერთი ვერტფრენი აფრინდა, ჩვენ თხოვეთ რომ მაქსიმალურად დავლოდებოდით, იქნებ გამოჩდეს? არა. ის იყო ჩვენი ვერტფრენიც აიწია უკვე აფრინდა და მოწყდა დედამიწას, უკვე ხედავთ მოდის ჰამლეტი. მოდის დინჯად, აუღელვებლად. რუკზაკი აქვს ესე ხარზე. იჭემა თხოვეს პილოტს რომ აი ეს ამასველოდებოდითო და მიწაზე არ დასვა, იქნებ მაღლა გავაჩეროთ რომ ბორძე ამოიყვანოთ თოკისკიბით. მართლაც ჩამოვშვით თოკისკიბე, ჰამლეტი მოვიდა, ნელელა ამოვიდა, კი თოკისკიბეზე მოდის, დინჯად არჩქარობს, მოიხსნა ეს ჩანთა, ჩადო, ბიჭებმა მოკიდეს ხელი ამოიყვანეს და დაჯდა და იყო ერთი სიცილ ხარხარი. გუმარ კელაპეშვილმა აიღო ფურცელი, დაუწერა ექსპრომტი და ითხოვა და ეკითხა. ნეტავი ერთი დამაწია და ფიქრობს ჰამლეტი არაგვიანი, ვინც ჭიანჭველამ თავის ძმობილსა ისე ჩაუგდეს თოკი ტიალი და ამის შემდეგ ამის ჩამდენი
ჰამლეტი მოსვლას კვლავ იგვიანებს, ახლა კი მივხვდი, თუ ასე თქმილად ის რატომ ღერის დაიგვიანეს. ატყდა სიცილ ხარხარი ტაში, თვითონ ჰამლეტიც იცინოდა გულიანად, ჰა, ჰა, ჰა. კონცერტი და რო დაბრუნდებოდა, როგორ ჩატარდა კონცერტი, რო ვეთყოდი, არასოდეს არ ეთყოდა, რომ კარგად არაუშავს და კოსტუმს გადაიწევდა და იქ ერთი ყვავილი ეს მიხაკი იქნებოდა თუ სხვა რამ ყვავილი მოკონდა ჩემთან იმის ნიშნად, რომ კონცერტზე მიართვენ და რომ ყველაფერმა კარგად ჩაერა. ძალიან გაუხარდა ჩემი წიგნის პირველი წიგნის გამოსვლა, რომელიც 94 წელში გამოიცა. მაშინ მე მქონდა ჰამლეტ გონაშვილის ადუ მიძღვნილი ლექსი და ეს ლექსი უძღვენი პირველად შევიტანა პატარა წიგში, ბროშურაში და მახსოვს მე მივაკითხე, რომ ჩემი რამოდენიმე წიგნი მეყიდა, წამომეღო. ჰამლეტ გონაშვილი იყო გუშინ მოსული და 200 წიგნი წაიღო შენიო. შენ წამოიწყე და იგვიანეს და შუბზე გაჩდნენ ოშკის ბზარები, ეგებ ემაკ ყელს, ერთად ხატავდნენ ბექა და ბეშქენ ოფისარები. ერთხელ გაგვაჩერეს, მახსოვს, კახეთიდან, ნუ 100-ით ალბათ მოვდიოდი და ნუ გაგვაჩერა ვიღაცა ინსპექტორმა და ჰამლეტი ეუნება, გეხვეწებიო, გამიშიო, კონცერტზე მაგვიანდებაო რა, რა მოიცავ კაცო რა, გაჩერდიო, ალკო ტესტი უნდა ჩაგიტარო თუ რაღაცა. იო, ჰამლეტი ვარო, გონაშვილიო, თუ გაიგიაო და რომელო დინამოში რო თამაშობსო და ხო, მამაჩემო, ამოიღო ეს დასტა საბუთების ფაში, ტალონი იყო, პრავა იყო რაღაც მილიონი რაღაც. დაუტოვა ეს შენო რა და წამოედენე. თბილისში შემოსასვლელში გაგვაჩერეს რა კიდე ერთხელ და გაგვაჩერეს, ვიღაცა მოვიდა ხა ისიც ინსპექტორ ფორმით და დიდი ბოდიშიო, ბატონო ჰამლეტო და გამოგვიწოდა ეს საბუთები რა და სახში სუნთქვაზე უყარდა ვარჯიში სიტყ ამბანდის გამოთქმაზე კონცერტზე ფიქრობდა და იცით ნერვიულობდა და ეს ეთყობოდა იმაზე რომ არ იცოდა თითქოს რა გაეკეთებია რაღაცა თავისავს რაღაც სუნთქვას სხვა საქმით დაასაქმებდა ასეთი წარმოდგენა ჰქონდათ რომ ჰამლეტი ხიდან ჩამოვარდა. სინამდვილეში, ამ ეზოში, ამ ადგილზე მით უმეტეს არც ერთი ხე ისეთი არ ყოფილა, რომ ჰამლეტის ეს დასულიყო და ის მოეჭრა. წინა დღეს, ჰამლეტის გარდაცვალების წინა დღეს, ახმეტაში ჰქონდა კონცერტი. რაღაცა მანაწლავის შეტევა ჰქონდა. არ მინდოდა რომ ეს დასულიყო კახეთში და არ გაეკეთებია ოპერაცია, მინდოდა რომ გაეკეთებია და ამიყონა ახლა ამ ეგმთან რომ და ვერწმუნები მე რომ ეს მივედი და ეს ქირურგი მეუბნება არაუშავსო, მაგრამ წავიდესო თავისო მშობლიურ კუთხეშიო, გაილაღებსო კაციო, ის კახელებსაც ეს ამუნებათო და თელავიო აქ არისო ახლოსო და ბოლო-ბოლო ჩავალთო და ყველაფერი კარგად და წესრიგში იქნებაო. თვითონ თქვა რომ მეწავიყვან კონცერტზე. რაც იშვიათი შემთხვევა იყო. ბევრჯერ იმღერა, ხალხი ტაშს უკრავდა, ეფერებოდა. შემდეგ გამართა ვახშამი. სუფრაზე არ უყარდა სვათაშორის, თუ არ შეეხვეწებოდი არ იმღერებდა და დაუზარელად იმღერა, სულ იმღერა დილამდე. იმცე რომ ირაკლი მათიკაში ნუ მოვთხრა, ბიჭო, ჰამლეტ რა მოგივიდა, ხო არ კვდებიო, უთხრა. ფანჯრის მინა გატეხილიყო, ქარს გაეტეხა მისაკყოფნაში და წერილი და დამახსა, ბოდიშ გიხდიო, შენ არ დამხდიო, მაგრამ ჩემი ნამოქმედარი დაკიტოვეო, ფანჯარა გავტეხეო და დილას დათენდა თუ არა, ჩვენ სასტუმროებში ვეღარ წავედით, ავტობუსი პირდაპირ წამოვიდა თბილისში, ჰამლეტმა თქვა მეო დედას გაულიო, ღვინოს წამოიღებო და საღამოსოს ჩვენ სტუმრებთან ერთად ხდებით ჩემთან ოჯახში თბილისში. აი, წასვლის წინა საღამოთი
დალიობით ხრა ერთი ჭიხა შეძოდა რა მომთხარი შამპანური ყოფილიყო დავლებდი მეთქინდა აბა რა არისო ჩემ წოსო შამპანური უნდაო და იმისიო შეშველება რომ ერთი ბოთლი ყოფილიყო გადანახული როცა მოუნდებოდა მაშინო გაგვეხსნაო და მომზადე სადილი ჰამლეტისათვის რო ჩამოდის მეთქი და შამპანურიც ვიყიდე მაცვარში შევდე რომ ამ საღამოს ჩამოვადა დავლებს მეთქი და დარეკეს რომ ჰამლეტი ცუდათ არისო და არ თქვეს რომ გარდაიცვალა რაღაცა ჰამლეტი შეემთხვაო და ბედი იყო თორინა თელავიდან პარიზში იყვნე ადე წადილა ქალაქში აი ამ ადგილზე იყო ეს ამბავი მეტრი და 20 სანტიმეტრი იყო საიდანაც გადმოვარდა ეს ტერასი. აი ამ ადგილზე. ის სკინა კიდე. აი აქ, აი აქ კიბები ხო ეს აქა. აი ამ ადგილზე იყო ჩასობილი. დატვირთული მანქანა იქონდა ჰამლეტის. ის პერიოდი იყო საზამთრო ნესვი, მაყვალი, გამოსული კაკალი. სუთ დაგრუზული ქონდა ეს მანქანა, მაგრამ დარჩა ეგრე. გამოსულა ის მეზობელი და უთქვია რომ ესე ხო რასე წვალები ჰამლეტო და ხო არა დილასო ჩამოვჭერიო და გარემო დედამ რაზე იწვალოსო მე გადმოყრიო დაბლავ ის ნაჯახი და თუ წავდით იქვე და უდვია ჩემბატონო და ადე და გადმოყარა თუ მე ეს რაც ჩამოვაჭრა იმ ძირებში ხო და რა ვიცი ცუდად გახდა თუ რა იყო მოკლედ ცუდად გახდა გადმოვარდა გადმოვიდარდა და ზეთ იმაზე აი ესე ჩამოიგო გუმკერდით. ციალა იძახის, ციალა ჰამლეტი გადმოარდა. გამოიქეცით მაშინ სუყველანი. გადმაბრუნა ჩემმა ქმარმა დაიძახა. დავგუპილვათ, დავგუპილია კაცი უკვე, დასრულებულიო. სასტრაფოდ გამოიძახეთ, აგოდეხიდან, სირნაღი, გურჯანიდან მოიდნენ, მაგრამ არაფერი არ შე. დასრულდა ეგრე საწყალი. აი საკვირველი ის იყო მართლა რა დღესაც ვფიქრობ ფიცით რომ როგორ ადგა თვითონ რომ მივედი ანაკაში და ქუჩაში ხალხი დგას და ჭიშკარი ღია არის ვერაფრით ვერ წარმოვიდგინე რომ რაღაც ცუდი იქნებოდა ნუ ჰამლეტი ცუდად არის და მეზობლები და კუთხე გამოვიდა იმისათვის და მე რა ვიცი კარები ღია იყო იქ პირველ სართულზე. მოდენა კაცი იწვა. პირველი ჩოხა არის მან მაღლა შენახული. ამარ ხაჯარი აზიაცკები ჩოხა გიტარა არის დაირა ჩონგური მისი საკონცერტო კოსტუმი რომელიც ჯიბებიდან არა მომიღია საბჭოთა კავშირის როინდელი სამანეთიანი, მანეთიანი, ხუდაფული. სავარცხალი, რომელსაც ესე იგი სერაზე გასვლის წინ ატარებდა ისე დევს ჯიპეში. მეში ნაძის ხეცკი მაქ პატარა. ხატურზე უყვარდა. საერთოდ ჩონგურს ეძახდა. მისი დარხული ხები აი წირო დგას ოთახის წინ კომშის არის. ეს ჩვენთვის ეს ყველაფერი ძალიან ასე ვთქვათ ცვირფასია და ვინახავთ და ნახოთ რა იქნება.